ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო სტრატეგია Dungeon Crawler თამაში Darkest Dungeon-ი. ერთხელ უკვე გასული ვარ, ბოლომდე მიყვანილი თითქმის და არის არცზე ჩანაწერი, მაგრამ ეხა თავიდან ვიწყებ, პირველსაც და მერე მეორესაც მივაყოლებთ. თქვით არ დაგავიწყდეთ ლაიქის დასმა, ასევე არხის გამოწერა თუ არ ხართ გამომწერი ჯერ, ასევე არ გჭირდება თქვენი მხარდაჭერა. შეგიძლიათ $2 თვეში გახდეთ ჩემი პატრეონი. პატრეონის ლინკი არის აღწერაში დაბლა და ეხა წავედით. აი, ნახოთ რა ხდება. ესენი დროებით ისვენებენ 20 გამოვიტანეთ და ეს 18 ვერ გავიგე სატრაქში წავიდა. რაღაცაშია ძმა საქმე. Ну, ახლა ამ მომენტისთვის ეგ არ მაინტერესებს, ბარონს ჯერ ვერ გავაგრძელებ. წვანეზე რას ფიქრობთ? Რომ ცოტა ფული და ხალხი აუწიოთ. ეს ორი სუპერ საჭიროა, როგორც ჯესტერი და ერთი, რა თქმა უნდა, შენ შველიერია. აკ, ესე იგი. ეხლა შენ გაქვს შენი ტრინკოები. ამას ერთი ძალი ხო დაუთრიეთ თუ ვერა? აკე, ერთი ესა. და მეორე ამიუცე, დუჯი და სპიდი მიუცეთ. აა. ჯესტერია და ესეც ესე. Ну, наход раме тут чирдебат, бичебо. А, шен, эс. Да. Так. Сразу арм конда веронаират вер хтеби, а албат фулши виқави гачедели. А, исе джестерски унда. რაცა წინ დაუკან, მაგრამ რა გავაკეთო მაგის დედას? Ну, ფინალი ან არის ბოლოში. А, ეს ფორვარდია 3-ით. აი, რას დავაყენებ ჯერ არ ვიცი, ეს ფორვარდია 1-ით. მაგას მერე მოვიფიქრებ, თორე როგორც კი მას მიკეთებენ ის ლოკაციას. ეგრევე შარში ვარ ხოლმე. Окей. Эсэ, ехо, ტრინკეტები დავაყენეთ. Ну, არის შანსი, რომ ეს მახინჯოზაური დაგოჩითოს, მაგრამ ჯერ მეპარება, რომ რაღაცას მოახერხებთ. Ну, კრიმსონის ხალხი გაგოჩითება, მაგრამ სისხლის წაღებას არ ვაპირებ. იმიტომ რომ გაგოჩითება იმის მერე craving said the wasted server გადავესე მალე. Medium-ია ეს სოთაშორის. ნიშნავს რომ ჯობია მომზადებული ვიყოთ. მარა ბევრი მას არ წავიღებ. ოდესე. მარა ამ შემთხვევაში შეიძლება დაგჭირდეს სისხლი რა. აჩქ გავრისკავ. აკ ის აკია ეს წვანე მისია, ეს არ დაგჭირდება. და ერთი ეს ვორენსია პრინციპში ესე ჯობია. ხო, ნახოთ აქ, ამას ყველაფერი სწორი აქვს. აა, აქ არ დაგჭირდება, აქედან არაფერი არ დაგჭირდება. Back Orius ჯობია. აი, ეხა რა ვქნათ. Single target-ი დავიტოვოთ. მეორე მესამეზე. და თუ წინ გადმოგვაგდეს ფინალით გადავიდე უკან თუ ო ეგრე შეიძლება რა. თუმცა არ არის იდეალური, მაგრამ წინ გადასვლა არ მექნება, იმიტომ რომ ამებს ვერანაირად ვერ გადავაგდებ. დავესწავს ყველაფერი აქ და წავედით. სადავდა რაც შეიძლება მეტი ფული გამოვიტანო. ნუ ეს არის თეატრი. აზრი აქ და პლუს კიდე აუწიოთ ესენი თეატრებიდან. ესე იგი. მე მინდა რომ ყველაფერი გავხსნა, ამიტომ როგორ მოიქცეთ?
ესე წამოვიდეთ. მერე ესე, მერე ესე, ესე და ესე. ან პირდაპირ ესე, მერე ესე. ო, ეგრე ჯობია. ეგრე ჯობია. და შენაიღეთ ის. მოდით სარიელია. აბლობა, აბლობა. ნუ ეს არ დაგჭირდება დიდი ალბათობით და როცა საჭირო. მოიცა მისია რა არის? აა, მისია, აუ, რა ცუდია. რაღაცების აღება, ადგილის დედა შევეცი. ნუ ეს უნდა ან გადავაგდო, ან მალე ვიხმარო. Окей. Ворушкеби. А, сара реалсилебели. Амаза. Inspiration and improve. Ано, нахе ეს კვადებს სამ სპიდს, 7 კრიტ, აკიურასის და 4 კრიტს, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ეს დედა მოტყნული სპიდი რო დავიდე ეხლა და აი ამას სიტყვაზე, ანუ ამას არა, აი გან, თავი აი ამას. სად არის სპიდი? 10 რო აქვს. ეს რატომ ირტყავს პირველი? როცა 8 აქვს. ანუ იმ სულაზე არ მოქმედებს თუ რა ხდება ვერ გავიგე. კი ბატონო, აქ ვერაფერს ვერ ვიზამ. აი მაინც ეს მირთავს. პროსტა შიგა აქვს თუ რა, ვერ გავიგე რატო შუა რა. Onslaught. Destroy them all. Sorry, Ari. So too will resistance. Okay, stress away. Pagirez u bagadaslo. Eti obo drama interesus. Back Oria, mis deda motkhan. ინც არ არის кай, ესე იგი მე რო ხა წინ ესა უკან გადავიდე. დარჩენო არ არის ეგ ტრაგი. აა, უკან ვერ, კი, გადავალე სამი ბექერტი. ეს რატომ აქვს? აუ რა დებილი ვარ. აი, მაშინ სტანდარტული პროცედურები. ესე ვკნათ. ხლება, მარა მაინც მომცა სტრესი. ხდება ის მისტანო. აი ბატონო, კაი. Confidence surges as the enemy climbs. Seize this momentum. Now we're on the uka. To the task's end.
ვინდა გაცდის ამდე დამოტვირთ. Glittering gold, trinkets and baubles. Paid for in blood. არა შენ არა შე ჩემისო. ვაიმე ის არა მაქვს ბიჭო, ბინტები. Oops. კიდე დამოვიწყდა სკილის შეცვლა გენიოსი. Stress-ი მოვიშოროთ მაშინ. Their formation is broken. Maintain the offensive. Ева ми устанат. Че е смерчина да се стана тава да би стручина, да. Опа, ага я. Окей, сеги, ори сами деда мова. As the fiend falls, a faint hope blossoms. A momentary abatement. I must run the next. That's my trail one. Hold on. Decimated. Okay. Та-та-та-та-та. Holy water იმ დამას ხო წესით? Okay. With loot are often low on supplies. აბსოლუტურად არის საჭიროება არ არის ამისი, იმიტომ რომ ის არც წესი მას მოხსნელი არც დასაჰილი ვარ და. გადავაგდებ და იქნება. მეორე ჰოლივუდი არ გვაქვს. კარგი. აი დედა. აა, კარგი. Annihilated. მოდი. Треба стани. Ајо. Мара майн саме сло икнеба, албат пирвели шендек се. Када агно укан станит, верц стани верц гадак деба, кајо. Моди ес мо вишо ро баре. Press this advantage. Give them no quarter. Да. Ну, блайти შენ უფრო მოგიხდება, მაგრამ ვერა. მაგარი კარტოფილები არიან. აი ეს უკვე სტანია 100%-იან. Okay.
another abomination cleansed from our lands. Okidok, ehla es finding this test. How it must be carried home. Machine S2, S, RS, Shem, don't check this. I go up to it. Kartopilebi. Back to the pit. Another one falls. Ah, shouts the Esuna Dametrame Sam is there, Miss Dedots. Executed with impunity. Okay, yes, it's Gaia. Subtat Gaia red Gergerubit. Pioneer. Ես մեր Նու ամիս ադգիլի ակնեմա Հայի չալի չաման Արա, հայի չալի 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 Ау, кирки смосахснели ак. Гардамастро самхале ерторе. Destroyed. Стани. Гадарч. Blood quickens. Opa, opa, opa. Kai, ich habe noch gut Ries. Es Gambler, ja. Not a victory, nonetheless. Just with material things. Da, I es mir dann bo was schorot. Ori we sag, mara. Da, arche amas, rat, bo was tre. Bo was tre, bo was tre. Schwenier, ja. Mara. Ну, хоро. Кай. Акс. Сэкнот. Սիարի որոր աղացակ ալ է ոբ առամետ է դա Սե գեգարի Ապս դա ատի դիզիս միզիստի Արայտ Ատի Առաջ էս վերծ ու դել բամ դել Սմագրամ մեն գոնի ոտխի էղոպակ է Great is the weapon that cuts on its own Նու սխո առապերիշ է գուծին է Time to perform beyond one's limits. I miss Lara. To worry, I'm the mechanic. We're going to go here. Ah,
Okay, და შეგვიძლია Pride precipitates a dizzying fall. ეს გან იცი რა მაინტერესებს. აი ეს ყალეობაში გონია იდება ეს. მე მგონია ასე ყოველში. უნდა ვსადო რა. We require only the strength to follow it. შემიშალა. აი აუ მეორე აუ კაირა თორჩი სამე თუ შემხვდა თორჩი დაუბრუნდები მაგის დედა შევეს რა ბედი გინდა რა აი მესამე ის მაგრამ ბოლომდე მაინც მიხო არ მოკვდა ბიჭო 10 ეგ მოკვდა ზოგი იმპრესივ of skill and purpose. Success so clearly in view. Or is it merely a trick of the light? Gotcha, sese. It's a do. A poor morcha. Mara, ikneva torchi, iqo sam dedamotlumshi sad. Mara, ikneva. Zato, ai 500 goldi. If only treasure could staunch the flow of otherworldly corruption. Austres 15 შენი დედა. მეთქი ვაფშე ნული სტრესით გამოვალთ ხო არა? არ არის. აუ რა გინდოდა იაყი რა. ღორობა ხია ამ საქციეს. A devastating blow. ეს ბუზები მოვიშორო დედამოტკნული. აუშ, მოიცა ბლიდი 4 ამ დარია. ე ამათ ბლაითი კიდიათ. არა, ამათ არ კიდიათ, პიზდეც. ამათ სტანი კიდიათ. ე როგორ მინდოდა Crimson Curse-ის კენება მოახერხო ისე. დარია ესეც არ არის მტარი ამის დედა მოთხამე რა აუ გადავრჩი გადავრჩი ნუ აბსოლუტურად აღარაფერი არ გვინდა ანუ ესეც შემიძლია დავტოვო მაგრამ მეტი ადგილი აღარ არის აა ნუ საჭმელი სამ აი ნახოთ ახაც თუ რა მოვა აია ამის დატოვებაც რო არ მინდა რა გავაკეთო ახლა აღლე გადავაკეთე 4 ცალი ეს კრესტი ნახვის დიო წავედით თითქმის იდეალურად გამოვედი მარა 15000 19 თითქმის 20000 გამოვიტანე აა ნუ ეს არ არის კაი მარა არც ეს არ არის კაი მარა არაფერს კაია კაია ძალიან კარგად გამოვედით მაინც ჰას
supply cost 100 და provision cost ამი ფუჩები უფასოდ რაც შემიძლია რაც მინდა შემიძლია წავიღო. ა ეხა გვაქვს საშუალება რომ ხალხს კურნალო არა და ჯესტერი დედა მოტყნული რა. არც ფლაჯილენტი არც ჯესტერი. Body is so not always moves not on us. It's a good summer period. No shag with Lea, air tests, Munguna, Mogita, Garnit. Ah, boy, it's almost Crimson Garciara, Katso. So not. ვერაფერი მაშინ ჯესტერი მინდა რომ წავიყვანო მაგრამ სიფილისი აქვს ამის დედა შევეცი მე ვარე მაშინები ეგ არ არის ტრაგედია პრობლემა ისაა რომ ჯესტერი მინდა და წავიყვანა იქ ისე და რა ვაკეთოთ? ახერხი რა ხდება ჯერ? მიდიუმები. ბოსზე წავიდეთ. level 5 ბოსზე. ჰაგინ არა და თარა რა, შენი დედაც რა, თანაგავ. ეს კიდე swine godits მწარე კი იქნება, მაგრამ აი ტრინკეტებია მის რად ეს რა არის? ფლაჯილანტია, death blow resist-ი, dodge death door zero-ა, 20% damage-ი თუ stress-ი 85-ზე მეტი აქვს. ეს კაია ფლაჯილანტისთვის. სირენის მოკვლა ძალიან საყვარელი იქნება, მაგრამ უნდა წავიდეთ. ოპა, level 5-ის ბოსი, მე მგონი პირველი, ხო? Reginald's დედის ტრაკი აქვს stress-ში მოთმული და როგორ ვერ დავინახე, არ ვიცი. Siren-ზე ეს ძალიან საშიში იქნება, თუ მოხვდა პირველში. არა მოიცა. სადა? პირველ ან მეორეში თუ მოხვდა. არა და ეგ ხშირა თუ შეიძლება. ეს კარჩი გვინდა რომ ყველა იმაზე უწყალო. და მე კიდე ხომ ნუ შენ უნდა ყველა პონჩი წახვიდე და თანაც ამის სკილები იქნება გასასწორებელი. მე სიკვი დაიკიდა. მე სა ხო ამასაც შეგვიძლია ისე დაულაგო სკილები რომ არ ჩაიყვანოს. ერთი ნოტანკო ელემენტი არ აქვს ჩვენ. მაგარი ყოველშად. ოში ერთი ყავს და დაყალიბებულია. Ну, короче, ესე ვქნათ რა. და ნახვამდის ჩემი ფული. ა ასევე ეს სანიტარიუმში. ახან ახლა არ მოყავს. ახლა ესენი ყველაფერი ვქენი ხო მოიცა? ო მაშინ აკეთ. ჯონდენი ფული ვაფშე მაგ. შენი დედა. ნუ გასაყიდი ეს გვაქვს. მეტია ფერი. აა ესო. ოკეი. მისკილები. ეხლა ამას რა დაჭირდება? ესე იგი თუ წინა პირველშია ესა, უკან თუ აკან მოსვა ესა. სროლა, ერთი სროლა მინდა სწორის ეს გვაქვს. ფორვარდიც მაქვს, ну, კარჩი ამას ყველაფერი აქვს. Regis ეს აქვს.
ეს არ დამჭირდება, კარგი. მოგონი, მე მგონი ოპერი საკმარისია. ოკეი. კაი ის არის, რომ პროვიზია უფასო გვაქვს ამ ჯერზე. ხა ჯერ დრინკებს მომხედოთ. აი ჯერ შენ. ხა შენ. ესე. ესე და ესე. მე მგონი ნორმაა, ხო? ეხა. ეს უკან გადასვლა, ეს წინ. სრო ერთი მელე, ერთი ისა, წინ გადასვლა გვაქვს, ამას უკან არა აქვს. აი შენ მეორეს ხრივ ვეიპორსის მაგივრად უნდა მოგცე ეს სტამი დაივიწყე და ხალბატონს რა სტამი იყოს თუ არა არა როგორ არა იყოს სტამი კაი ვсё ეგ არის რა მიუდი ვართ დედამოწმულ ბოსზე ძალიან და უფასო პროვიზია ძალიან ასწორებს. Ну, вообще, ყველაფერს წავიღებ, მაგრამ ეს უფასო ვერ არის, უიდე და ვიც. Все. Все. Винде გვაქვს, ეს გვაქვს, ესე წავიღეთ. და ეს მონეტა მარტო იმაზე მოქმედებს ყველაზე ემიჯისგან დაცვა. აი დაი კიდე არ გვიდა ამ ჯერზე და წავედით. ესე იგი ყველა ვარიანტი აქ არის. ესე რომ წავედით. Another Mariner. I'm a wasting luck. If only treasure could staunch the flow of otherworldly corruption. Okay, წავედით. ის მოხსნათ. ლაჯელენტია. 100% food consumption. ეგ არ არის კაი. აუ, ამ კლეპტომანიაკიო, მოდი აქ შენი კარგი სტრატეგი. არა, light sensitivity მოხსნა ამ ჩემის ამ აი აა შენ. სტილობს არ გამოვიდა. ეგ არ მინდა რომ დიდი ხანი ცოცხალი იყოს. დაჰილა. As the light gains purchase, spirits are lifted and purpose is made clear. Moment. And the destruction of us. Ah, we
ეს ვერ წუდება იქ. აი ეგრეც მა. ორივე პარია უკან. Great is the weapon that cuts on its own. Pinchi da guado. Ande distrat. Ara gairo ek. Confidence surges as the enemy crumbles. Slow death. ეხა ვერ დავარტყავ ამ. აი ეხლა დავარტყავ. ახვანდის. არგი, ესე თორჩები ამდენი აღვიდა. The promise of safety. Даш бафების დადებასაც მოახერხეთ ჩვენსა აქ გამჩერდეთ ან რა ვიცი სადაც შეიძლება. ძალს უკეთესია. არგი შოკერი ნახვიზე გვინდა. As the fiend falls, a faint hope blossoms. და მე ესე ვთქვათ. Stani utsado travets. Gaia. Guards mains wer daadebs. I dainakhir vamos magali stresi khonda. Al kaira martlara. Am khela de damotkhnuli demijia. ესე იგი 12 ერთი აკლი ამბოზან და რას მომეთი ეს მაინც კაროჩე რა ეს მოკდა a momentary abatement the mind stress უებ მოლო იყო მაგისტრის გამოვა სტანი The match is struck. A blazing star is born. ვილა ძალოძმა, მაგრამ თვითონ მის საპროტი თავის Their formation is broken. Maintain the offensive. Машин. დოტებით.
Dags 14 18. Ახვამდის. Inspiration and improvement. Ასე. Такая ესე იგი, ხანახე რა ხდება. ჩვენ გვაქვს ერთი აქ და ასე იგი. გადავაგდოთ უნდა ერთი ეს მეორე. აი ეს არ ვიცი ჯერ რამდენად კაია. იქნება ამასაც ვერ გადავაგდებ. ეს შეგვიძლია გადავაგდოთ. სამ ერთს ის არ ვიცი ბლოკადა არის თუ არა. მაშინ ეს ებიც მინდა რომ კომპლექს ამისად ამის გახსნასაც აზრი დიდი არ აქვს. ესე უკნათ ახლა გაიგეს სად არის გაიმარა, ჩემ კლეს გაიგე. Ambushed by Paul invention. რადი ბაფი, შენი დედა რატო ბიჭო, რატო? Finding the stuff is on the phone. Hiya. Ansudi rasizo. Ეს გადავაჭმევინებ. Okay, ეკაია. ეხლა ჩვენ გვინდა ეს. Gathered close. In tenuous firelight, an uneasy companion. Mere. Sam. Da, ara peri da kucha. Izi saro mi saro ak, saro. Esari. In radiance. Da, tsavedit davartqit bossis. Опа, кверку, кверкис мосасмали. Мара. Орчи. Мара, рат орчи, кацо, эса. А, я звириани мохсна магис дедац. Вешен дедац ра. Decisive bubbling. Ара онда устресот რომ იყო. Деди стракия камას მოткнули. Такс, ერთი ცალი დავსტავოთ. Ай ხა. Advantage. Give them no quarter. Was wir haben jetzt dabei. Aja, Maschine. Es sind nur ah, magas მეორე სულა კონდა. Ruine. Sameti Daria, ეგ. ესეც. ოღონდ ეგ კაი იყო. და უკვე მოვედი. ო, მაშინ ეს. აბა ბიჭებო თქვენიცით. ოპა. ოკეი. Сеги, მე რო ეს დაგალევინო ხა, შენ ბაფი მოგეცემა, დოჯი სპიდი. იგივე შენს. A brilliant confluence of skill and purpose. ამ ის სტანვე შანსი თითქმის არ არის. ა ერთი წაიყვანა სანამ დემის მოვასწრებდი. ოპა, რეზისტი, კარგი, კარგი, კარგი.
Nemici, Lessekeni. Lessekeni. La scienza Lessekeni da mere. Lessekeni. Ai da sans essi Giorgiorobit. Ega, ecco. Ამოვტენო რაც შეგვიძლია ბლიდები ისა დოტებით. ეხლა მიყავს უეჭვი. აა გავდოჯე. Кая, кая, кай, трикети, кай, кай, кай. Киде, киде. Киде гава да резиста, швенияния. Амджерат моди эсэ. Ара, амас вегар дастанав, шени дедаш. The path is clear. We require only the strength to follow it. 14, 18. Ორი თუ ერთ-ერთი ერთხელ წაიყო ანა როგორც იქნა უკვე შემეწოდა ფორმა გადოჯა აუჩ ლოლ ან დავჩაგრეთ. დარგი, მოდი ეს დავსტანოთ. უფს არ გამოვიდა. ფაშ ფაშ. აღარ იყო საჭირო ეს დავსტანო. Ара у карга дошла, ар гуацкопс. Вот смотри, во. На фондис имена гаванат гурет. А, леоба, леоба, та саджироеба. ესე და ესე. მაგარი გაასწორა და ერთი ბოსი მოვიშოვეთ, მოვიშოვეთ საბუდაოდ. შვენიერი. 15 იქ კაი ტრინკეტი პლუს კიდე ტროფი. არ ვიცი ამას. მამ, მინუს 20% სტრესი. ბიჭო, მინიმუმი ვაჟობია, უბრალოდ მინუს 20% სტრესი მაქვს. 20000 30 კვესტ. აა ძალიან ძალიან კაი იყო ეს პირდა. აა დევდეველ და მინუს 20 healing skills კი მაგრა და ჰილავს ის. შვენიერია. You answered the letter. შვენიერია. You are a part of this place. სამუდამოდ მოვიშორეთ ის ბოსი. აქეთ ფანატიკის ტრინკეტია. მაგრამ გეწამეთ. ოკეი, ნუ ცოტა ის დავხარჯე უბრალოდ. სისხლი. ზეიგე ხო ეს ნახულიზა. ესე როგორც ეს. მარა ეს რო დავითრიეთ, უკვე ძალიან კაია ამასთან ერთად, ვიღაცას უკეთია ეს. ოკეი. ეხლა რა ვქნათ? წვანე კი ეს ის არის, ცოტა საშიში კი, მაგრამ ისე არა რომ აი პანიკაში ჩავარდე. იდი რა ლონგია, მეორე იდი ნახვი რა ლონგია. ჩვენ გვიდა ჩესტე. შენ ხალბატონო მერე შენ
კი არ ყავს. შევიხედოთ. მოიცხონ ბარემჯერ. ვინმე გჭირდება. უეგრეა, ან ეს უნდა იყოს ან ეს. რომ მხოლოდ ერთი მყავს. როუგი. თუ არა ორი მყავს, არა, მაშინ კლეპერია, ან კლეპერი, ან ესა. ქვია შილ ბრეიკერი. ნუ, კლეპერი ლეველ 1-ია. ესა, ნუ ა შილბრეიკერი ჯობია რა. ესე იგი, მივდივართ შორტზე, მიყავს ესენი. ამჯერად წესიერი სკილებით ოღონდ. არა, მე გონი ჯერ ვერ უყიდი ხო მაგას. არა, მინიმალურები ყველაზე უნდა შეგვეძლოს, ეს არ მინდა. კი. ასე. ასე. და ხრახდება. ასე ამჯერდება, მაგრამ იყოს. ეს ვაფშე ამჯერდება. ოკეი, მივდივართ აქ. ეხლა session აუ მეორე ფლაჯილენტი ოფილიო გასწორებდა. აა შენ რა მოგცე? Ну თუ ამას მინუს -3 არა ეს მის ჩარმი. ცა აი ესე. ან იყოს იყოს ეგრე. იცი რა, ჯესტერთან აი ეს დიდათ არ არის აუცილებელი. ანუ ჯესტერი რომ ყავს. აი შე რაღა ჯანდაბა მოგცე, არ ვიცი. დოჯი, ისა, ისა, აი. აი. ერთი, ორი, სამი. არავის არ აქვს. კრიმსონი. აა კოუში მივდივართ. და ესე ეგენი გვეყოფა ალბათ. წავედით. წავედით. The smell of rotting fish is almost 90% rooms, ხო? მაშინ ჩამოვედი, წამოვედი და ესე. ოკეი. შენ დედას შევეცინე რა. ოღონდ ყველაფერი არ დავკარგობა. კაი. სი მაინც არის. თუმცა ძალიან მინიმალური, მაგრამ we require only the strength to follow it. სკილები არ შევცვალე. ასაცოდაობა ვარა. Of skill and purpose. Okay. Але ყოველდედა მოთხოვს. სამწუხაროდ ესე მომიწევს კნა.
harness this advantage. Give them no quarter. Ise mojih snabl isao. Okay. Sama su jedno ova u svomici. Executed with impunity. Ah, fuck, ra, de da ševeci, ra. E sad čeki. No, tavi dan već ami džuat, come on, da. The walls close in. The shadows whisper of conspiracy. Ah, la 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 la. Idi az ribljini da de bazara. The blood quickens. Kene bam, djelat ma iz dobara, ara uvijerat ma. Se džubira. Au, au, rakleja, esče mi rakleja, bičo. Another abomination, cleansed from our lands. Auč. Arda artık almaz ra. Au şeni usin iso dedan bu otkan. Ara kaldı uce. Eka da return ikna. Ara cerar. Ay ekla. Besame sular. Da kide eskake. Tosun da onu arıçı. Rai randeni sula şeyleba sana mamis ani misula amisi ratmi damara. Nu rato she kaleo she rato. Amaze arşueba bicho. Karo çera. Urger tkua uari da hilu aze tipu. Decisive pummeling. Sed ste te doze, de tam utkanu. Auf. Oi, es mojih sna. Sa mogdeba. Edis mutelshi shevets. Dedas shevets, sheni dedas shevets, sheni. Agar tsvetsdevi amis dakhivas razri. Aria es. Mara una gavikcera ukt. Prosto trinketebs maits ar davkarba martiega. Nu ძალიან არ გამიმართლა, მარა რა უქნა აბა. ყველა ბოჭი გაქცევა მომიწევს, ეს ორი ტრიკე დავიბრუნე, 20 კრისტალი და გასაყიდი. Ну რაო, რა ვიცი, ხო, ის დედა შევეცი და. We fall so that we may learn to pick ourselves up once again. Ну ეს დედა მოთხნული. Ara da. La martivi misia iqo. Shenis denda shen.
და დავკარგე ერთი ცალი level 1-ის ისა. Absatch. Campaign can wait. For now, Carnage. აი, ახალ ნულს აღარ აღარავიყوار, მაგრამ ერთ ჩესტერს კი ავიყوار. He will be laughing still at the end. ეს აღარ დამჭირდება ნამდვილად. Send this one to Johnny. Well, we're not with him, it's true. We have need of sterner stock. Reggie, Ark. Ark. All right, shit. It's well, I could see the bullion. Okay, Tari. Tips me the others. Ну, არიყო თლა წარუმატებელი დღე, თუ არ ჩავწუთან ბოლოს, რაც მოხდა. იმედია უკეთესი იქნება შემდეგ. მადლობა ბოლოს მომისთვის, აკავშირე. ეს ის ამ დაუცხა. ეგ ის დასმა.